გინდა გასწავლო ძალიან სასარგებლო გამონათქვამი, რომელიც სასაცილოც არის? აი. Che pizza. კიდევ ვიტყვი. Che pizza. ხო, არაფერი, პიცა არაფერი შუაშია. ეს გამონათქვამი ნიშნავს რა დამღლელია. აი რამდენიმე მაგალითი. Ho dimenticato di comprare il sale. Che pizza. დამავიწყდა მარილის ყიდვა. რა დამღლელია. Ho perso l'autobus. Che pizza. გამასწრო ავტობუსმა. რა დამღლელია. La nonna non smette di parlare. Che pizza. ბებია არ ეწყვეტს ლაპარაკს. რა დამღლელია. Non riesco a imparare l'italiano. ახლა შენ ტყვი. კი, che pizza. ახლა შენი ჯერია. დაწერე კომენტარებში შენი ფრაზები და დაწერე მიზეზები, რატომაც იტყოდი che pizza. აგრეთვე მომწერე პირადში, რომ ჩემთან დაიწყო იტალიური ენის კურსი სექტემბრიდან, მომავალი კვირიდან. გელოდები.